ბატონო ლაშა, გვითხარით თქვენი შეფასებაც ჩვენ საუბრობდით მათ შორის საერთაშორისო ზეწოლაზე სხვადასხვა მიმართულებით, ცხადია პირველ რიგში 5 ივლისის მიმართულებით ამ დღეებში რამდენად ეფექტური შეიძლება ის იყოს. მოგესალმებით, მივესალმებით ტელემაყურებელს. სამწუხაროდ საქართველოს საკმაოდ დიდი არჩევანის წინაშე დგას საქართველოს მოსახლეობა, ევროკავშირის დროშის ჩამოხევა და დაწვა. ეს ნიშნავს მოძალადე ჯგუფების, ფაშისტური ჯგუფების გზავნილ საქართველოს მოსახლეობის მიმართ, რომ საქართველო წაიყვანონ სიბნელისკენ, წაიყვანონ იმ ძალადობისკენ, რომელთანაც ქართული ოცნება არის სრულ თანხვედრაში და არსებობს უბრალოდ მართლაგზაგასაყარი ორი გზისა, სადაც არის რუსეთი, სადაც არის პროპუტინისტული ძალები, სადაც არის სიბნელე და არის ევროატლანტიკური ალიანსი, არის ცივილიზაციისკენ ლტოლვა და დღეს საქართველოს მოსახლეობაზე არის ბევრი რამ დამოკიდებული. თუ ჩვენ ეს მოვლენები, რასაც ქვია ჟურნალისტებზე თავდასხმა, ქართველმა ხალხმა, საქართველოს მოქალაქეებმა ასე გაუტარეთ ამ თავრობას, ჩათვალეთ, რომ საქართველო სრულად ჩაიძირება იმ ჭაობში, საიდანაც ქართული ოცნება 9 წელია მიათრევს ამ ქვეყანას. დღეს გვაქვს გადამწყვეტი ბრძოლის მომენტი საქართველოს მოსახლეობას და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ ტერორისტულ ორგანიზაციად ქცეული ქართული ოცნება, რაც შეიძლება მალე მოვაშოროთ საქართველოს ხელისუფლებას. არა მარტო ტერორისტული ორგანიზაციაც კი არ არიან პირიქით, ტერორისტული ორგანიზაციებიც კი ერიდებიან ჟურნალისტებზე თავდასხმას. ომის პერიოდში ყველა მხარე, რომელიც კი ბრძოლაში არის ჩართული, ერიდება ჟურნალისტებს. გაუგონარი ფაქტი, რომელიც საქართველოში მოხდა და ეს ცინიკური განცხადება, საპატრიარქოს ჩართულობაც უნდა ვახსენოთ, ხო? ალბათ ამ დროს, როდესაც ვაპარაკოთ პასუხისგებელ მხარეებს. აუცილებლად, მე უბრალოდ თავარი მოძალადი ამ შემთხვევაში არის ქართული ოცნება და ღარიბაშვილი, რომელმაც პირდაპირ მოუწოდა ფაქტიურად ამ მოძალადე ჯგუფებს, რომ მათგან ხსნილი იყო ამ ძალადობის განხორციელება, იმის მაგივრად, რომ დაეცვათ მოსახლეობა, ჟურნალისტები, ქართული ოცნება პირდაპირ იქცა მოძალადე ორგანიზაციად. რა თქმა უნდა, აქ არის პასუხისგებლობა საპატრიარქოსი, ადმინისტრაციული ორგანოსი, სამღვდელოებისა, რომლებიც იმის მაგივრად, რომ ეწეოდეს შერიგების გზას, ეწეოდეს გარკვეულწილად მოგვარების ძალისხმევას, დებდეს მის მოწოდებებში, პირდაპირ მოუწოდებდა ძალადობისკენ სამწუხაროდ. და მე ამიტომაც ვამბობ, დღეს არის ეს გზაგასაყარი. ან საქართველო მოერევა ამ მოძალადე ქართულ ოცნებას, რომელიც მზად არის ჟურნალისტებზე ხელი აღმართოს, დახოცოს, ცემით მოკლას ადამიანები, ან საქართველო ერთხელ და სამუდამოდ დაადგება ცივილიზაციის განვითარებას. კი ბატონო, დაგიბრუნდებით. ბატონო ლაშა, თქვენ რაში ხედავთ გამოსავალს? წეგან საუბრობდით ბრძოლაზე ღირებულებებსა და საპირისპირო რამეს შორის, იგივე დასავლეთის ზეწოლა რამდენად ქმნით ბერკეტად გასახებად? ხო, ნუ პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის საქართველოს მოსახლეობას დამოკიდებული, თუნდაც სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება, რომ ღარიბაშვილთან დაკავშირებით პრემიერ-მინისტრის გადაყენება. ხო, რა თქმა უნდა, ეგ არის ხალხის გადასაწყვეტი და პირველი არის ეგ ინიციატივა საზოგადოების ხელში. საზოგადოებამ უნდა გააკეთოს ყველაფერი ამისათვის. რა თქმა უნდა, ევროპული ცივილიზაცია, ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკა, ა რუსეთისგან განსხვავებით არის ისეთი პარტნიორი, რომელიც მუშტის დარტყმით არ წვითავს გარკვეულ ურთიერთობებს სხვადასხვა სახელმწიფოსთან. ის, რაც სუვერენული უფლება გარკვეული სახელმწიფოების, ეს თვითონ მოსახლეობის გადასაწყვეტია. ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ პირველ რიგში ყველაფერი ამისათვის, თუმცა ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადებაში იყო ნათქვამი, რომ მათ აქვთ ყველანაირი საშუალება, რათა დაიცვან ადამიანის უფლებები, აიძულონ ხელისუფლებები, რათა ამგზით იარონ, და ასევე თქვენს ყურადღებას მივაპყრობ იმასთან დაკავშირებით, რომ სანქციების გაჟღერება სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან საკმაოდ მკვეთრი გზავნილი იყო ქართული ოცნების ხელისუფლების მიმართ. ასევე ევროკავშირის განცხადება, რომელიც ფაქტიურად რამდენიმე წუთია, რაც გავრცელდა სასამართლოებთან დაკავშირებით, ეს არის ქვაკუთხედი სასამართლოს თავისუფლება ქვეყნის შენებლობების პირობებში. ამიტომ უნისონში საერთაშორისო ორგანიზაციებთან საზოგადოების აქტიურ
მდგომარეობასთან ერთად უნდა მოხდეს ყველაფერი, რომ მაქსიმალური ზეწოლა განვახორციელოთ ქართულ ოცნებაზე და მივახციოთ იმ შედეგს, რომ პირველ რიგში დაჟილი იყოს ხელისუფლების ის წარმომადგენლები, რომლებაც ეს ძალადობა განახორციელეს და აუცილებლად უნდა გადადგეს ღარიბაშვილი და გადადგომის შემდეგ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რათა დაისაჯოს სამაგალითოდ სხვა არც ერთ მოსულმა მთავრობამ რომ არ გაბედოს იგივე ქმედებები, რაც ქართულმა ოცნებამ. მადლობა ბატონო ლაშა.